ღიაბი უჯრედის ინდექსში საქართველო კვლავ ლიდერია. ეს კი საჯარო ფინანსების სწორად მართვას და გამჭვირვალობას ადასტურებს. 125 სახელმწიფოს შორის პირველი ადგილი მმართველი გუნდის შეფასებით სწორად გატარებული რეფორმების შედეგია. ნინი ჩუბინიძე დეტალებით. 87 ქულა და პირველი ადგილი მსოფლიოს 125 ქვეყანას შორის. ეს შედეგი საქართველოს სრულიად გამჭვირვალე ქვეყნების რიგში ღია ბიუჯეტის ინდექსით დაიკავა. ბიუჯეტის საერთაშორისო პარტნიორობის ორგანიზაციის კვლევით საქართველო მსოფლიოს ქვეყნებს შორის პირველ ადგილს 2021 წლის შემდეგ უკვე ზედიზედ მეორედ იკავებს. აღნიშნული წარმატება საერთაშორისო აღიარება არის საქართველოს მიერ განხორციელებული რეფორმების საჯარო ფინანსების მიმართულებით. ბუნებრივია, აღნიშნული მიმართულებით რეფორმები კვლავაც გაგრძელდება მომავალში. გამოქვეყნებული კვლევით ქვეყნის რეიტინგმა მნიშვნელოვანი პროგრესი განიცადა ბიუჯეტის ზედამხედველობის მიმართულებითაც, სადაც საქართველოს შეფასება 74-დან 83 ქულამდე გაიზარდა და შესაბამისად 21 ადგილიდან მე-5 ადგილზე გადაინაცვლა. მიზანმიმართული სიცრუის ფონზე გამოქვეყნებულ შედეგებს წარმატებული პოლიტიკის დასტურად მიიჩნევს პარლამენტის თავმჯდომარე. მთავრობის მეთაური შეფასებით კი საქართველო გამჭვირვალობის კუთხით მთელი მსოფლიოს მასშტაბით გამორჩეულია. მე პირადად მივიღე გადაწყვეტილება ყველა სამთავრობო განკარგულების თუ დადგენილების გასაჯაროების თაობაზე და ბიუჯეტის გამჭვირვალობის ინდექსიც არის ამის კიდევ ერთი დასტური, ერთადერთი სფერო სახელმწიფოში, რომელიც არ იყო აქამდე გამჭვირვალე, ეს იყო სწორედ არასამთავრობო ორგანიზაციების სფერო. შესაბამისად, ეს სფერო საჯაროებდა მოწესრიგებას, გამჭვირვალობას და ამ კუთხითაც არის მნიშვნელოვანი ეს კანონი, რომელიც ჩვენ მივიღეთ საქართველოს პარლამენტში. მიზანმიმართული სიცრუისა და ჭორების ქარიშხალში გამოქვეყნდა 2023 წლის ღია ბიუჯეტის ინდექსი, რომლის მიხედვითაც მსოფლიოს 125 ქვეყანას შორის საქართველო პირველ ადგილზეა. ამის ფონზე ისმის კითხვა, ვინმე შეუძლია ახსნას, თუ საქართველოს მთავრობა მართლაც რუსი, კორუმპირებული და უუნაროა, ჩვენი ბიუჯეტი როგორ ხდება ყველაზე გამჭვირვალე მსოფლიოს მასშტაბით. ეს ის საკითხია, რომელიც ადასტურებს, რომ ჩვენი ოპონენტები შინ და გარეთ ცხოვრობენ მათივე შექმნილ სამყაროში, სადაც ფაქტებს მნიშვნელობა არ აქვს და მხოლოდ ურთიერთგაზიარებული სიცრუე წარმოადგენს რეალობას. საბედნიეროდ ყველაზე მთავარია ხალხი, ქართველი ხალხი, ჩვენი მოსახლეობა, ჩვენი ამომრჩეველი, რომელიც თავისუფალ არჩევნებში ხმის მიცემის გზით იღებს საბოლოო გადაწყვეტილებას იმაზე, თუ ვინ უნდა მართოს ქვეყანა. ბიუჯეტის საერთაშორისო პარტნიორობის ორგანიზაციის კვლევით საქართველომ 2012 წლიდან ბიუჯეტის გამჭვირვალობის მიხედვით შეზღუდული გამჭვირვალობის ქვეყნების ჯგუფიდან 2017 წელს მოწინავე სრულიად გამჭვირვალე ქვეყნების რიგში გადაინაცვლა. მართლ გუნდში აღნიშნავენ, რომ ეს შედეგები საჯარო ფინანსების მართვის მიმართულებით საქართველოს რეფორმების საერთაშორისო აღიარებაა. განსაკუთრებით ბოლო წლებში გვაქვს ჩვენ მიღწევები ბევრი მიმართულებით და რა თქმა უნდა ეს თვალსაჩინოა და ძალიან მიხარია, რომ იდგმება ისეთი ნაბიჯები რეფორმების თვალსაზრისით, რომ ხდებით მოწინავე ქვეყანა ყველანაირი თვალსაზრისით, ყველანაირი კრიტერიუმებით. ეს რა თქმა უნდა ხელშეუწყობს და დაგვეხმარება ევროინტეგრაციის პროცესში, თუ იქნება ჯანსაღი მიდგომები და დამოკიდებულება და არა ისეთი, როგორც მაგალითად კანდიდატის სტატუსთან მიმართებაში იყო შანტაჟი და პოლიტიკური სპეკულაციები კანდიდატის სტატუსით. ახორციელებს ზედამხედველობას, თუ როგორ იხარჯება ბიუჯეტი. და მას გვეუბნებიან, რომ ბიუჯეტი იხარჯება სუფთად და მინიმალური კორუფციული ნიშნებით. და ერთ-ერთი საუკეთესო მსოფლიოში. აი ეს ამას ნიშნავს. ჩვენს ევროპელ პარტნიორებს კიდევ ერთხელ უთხრათ. როგორ შეიძლება ამ ქვეყანაზე ვინმეს სიტყვა შეუბრუნდეს? როგორ შეიძლება სახელმწიფო ბიუჯეტი იყოს გამჭვირვალე პირველ ადგილას და იმ ქვეყანასთან პრეტენზია ქონდეს ვინმეს? ან კორუფციის დონესთან, ან სამართლიან ობიექტურ მიდგომასთან, ან საზოგადოების ჩართულობასთან. ღია ბიუჯეტის კვლევა 2 წელიწადში ერთხელ ტარდება. ბიუჯეტის საერთაშორისო პარტნიორობის ორგანიზაცია დამოუკიდებელი არაკომერციული ორგანიზაცია, რომელიც არასამთავრობო სექტორის მხარდაჭერით გამჭვირვალობის შეფასებას მთელ მსოფლიოში ახორციელებს.